comentar tal cosa. Comentar. Ah, que tens comentar segon calidori cabo. Iba tarda. Calidori cabo. Que hora fa? I lo so. Ta esta. Lascio. Giusto, ora ho. Pur dopo ma che si riacce. Parlamenti egebeba im galobelta ditkubs romelic aminsu galobebs sakartvelos da ძალიან lamazi traditsia aqs es romelic sakartvelos sapatriarkhos iniciativa მინდა მიულოცო შობა სრულიად საქართველოს. Მე მჯერა რომ ღვთისმშობლის წილხვე ქვეყანას უგლისწყალობა არ მოაკლდება, ქვეყანა გაფლიანდება, გაძლიერდება და მინდა ყველას უულევი სიხარული უსურვო. უკლებლივ ყველას განსაკუთრებით ჩვენს აფხაზ და ოს თანამდებობებს. გაიხარე. დოუსი ჩამჭრელი ხვაი. შეიძლება ზაღლოს. Ამ დავიმტკიცონ არ რაღაცა პრეზიდენტი თუ ვინც გადმოვა ჩვენთვის სულეთი, მაგრამ ჩვენ გასახლება მემოკრება, ეს მი. არავითარი თქო არა გვაქვს უფლებაო, ვითომ ძალიან კარგად აქვს უფლება, რომ ყველაფერი გააკეთო გაჭირვებული ხალხისთვის, მაგრამ რატომღაც მაგ ადამიანს გაჭირვების გულთან მიტანა არ ესმის. გამოცადეთ არაერთხელ 32 ოჯახი. აქეთა ძალიან ბევრი ქალბატონეკა გადასამოწმებელი აქვთ ბინები, რა თქმა უნდა, ბიზნესი ყველაფერი და ყველა ჩემნაირი ზურგს უკან არის შემოჭრილი. ეს რიამუნდა დაგვაკმაყოფილოს, მაგრამ ნარმანიამ გადაისროლა იმასთან, რა ქვია, გამგეობაში ჩემი წერილი პირადად. აი ჩვენთან თაცმინდაზე გელა არჩვაძესთან. აი ერთი თუ და სკაი ველაპარაკები, ოი ხვალედაც დღეს გასახლება გველოდება ოჯახთან, რა ქვია, არა მე პასუხი უნდა გავიგე. შენ გაჩერდი მაგ, ერთ საათია თუ 10 საათია ველა. დღეს ხვალედაც გასახლებას უძლებები. ყველა რო ერთი საათი ელაბრაკოს, საღარი ბაზენდრო. ქუჩაში ყველა რო ერთი საათი ელაბრაკოს, არის ამენდრო. აქვს მე. რო ცოცხალ ადამიანს. და ხო არ და გაიქცა. მე მაშინ იძულებული ვარ გაეროშიაც მივწერ რო წერილი ყველგან ფერზე. იმიტომ დღეს ხვალე გვემკრები, ახალ მიმოდის, ხარ გადასახლეს ქუჩაში დამტოვო. ერთ საათი ლაპარაკობდა ეგრე, ხო არ არის? რა ქვია, დამტოვო მე.